მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ ჩვენს მესამე გაკვეთილ სესტრებით. დღევანდელი ჩვენი თემა არის ბავშვის განვითარება, შეფერხების ნიშნები და ხელშეწყობის გზები. სანამ გადავალ უშუალოდ თემაზე, რომელსაც ეხება ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და დღევანდელი ლექცია, მინდა გითხრათ, რომ წინა ორი ეხებოდა ცხელებას და ფებრილულ გულყრას და მთავარი ის თქვა გზავნილი, რომელიც შობლებამდე უნდოდათ მიეტანათ ჩემს კოლეგებს, იყო შემდეგი. არ შეგეშინდეთ, ანუ არ შეგეშინდეთ ცხელების, არ შეგეშინდეთ ფებრილური გულყრის და იყო განმარტებული, თუ რატომ ხდება ეს, ამდენად არასაშიშია და ამდენად აბსოლუტურად ხშირ შემთხვევაში ყოველებრალად შობლებს აქვთ გარკვეული შიში ამ მდგომარეობებთან დაკავშირებით. ჩემი დღევანდელი მოხსენება უფრო იქნება იყავით ფრთხილად და არ გამოგჩეთ რაიმე პრობლემა, იმიტომ რომ განვითარება ცოტა განსხვავებული რამ არის და აქ საჭიროა მშობლის მხრიდან ძალიან დიდი ყურადღება. როდესაც წავალთ ნელ-ნელა ამ თემის განხილვაში, თქვენ თვითონ მიხვდებით, რამდენად დიდი არის მშობლის როლი, იმიტომ რომ ის არის მთავარი წყარო ჩვენთვის ინფორმაციის განვითარებების შეფერხებისას. და მისგან ვიღებ ჩვენ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ ვითარდება ბავშვი. ის არის მშობელთან ბავშვთან ძირითადად და ჩვენთვის ის არის ინფორმაციის წყარო. რაც შეეხება თვითონ საკითხს, ბავშვის განვითარება, წლების მანძილზე ის რამდენადმე იზოლირებული იყო ჯანმრთელობისგან და მეტიც თქვენ თვითონვე როგორც მშობლებმა რომ გადახედოთ თქვენს ვიზიტებს ექიმთან და განსაკუთრებით პირველი 3 წლის განმავლობაში უხშიესად ეს ვიზიტები განპირობებული იყო იმით, რომ თქვენი შვილი იყო ავად, ან ჰქონდა სიცხე, ან ახველებდა, ან ჰქონდა პრობლემები საჭმევნელებელ სისტემასთან დაკავშირებით და ძალიან იშვიათად ის კი არა პრაქტიკულად არ არის ხოლმე პედიატრთან ვიზიტი განვითარებასთან დაკავშირებული ჩივილების გამო. ამაში უცნაური არაფერი არ არის, იმიტომ ეს მიმართულება, განვითარება და ქცევა, როგორც პედიატრიის ერთ-ერთი ქვესფერო და სპეციალობა შედარებით ახალგაზრდა არის. და თუ ჩვენ მივუბრუნდებით იმ განმარტებასაც აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას, თუ რა არის ჯანმრთელობა, იქ წერია მარტო ის, რომ ადამიანი ჯანმრთელი კი არ უნდა იყოს ზოგადად, არამედ მას ასევე უნდა ჰქონდეს განვითარების კარგი მაჩვენებლები, ის უნდა იყოს სოციალურად მეტნაკლებად სტაბილურ გარემოში და ეს ყველაფერი განაპირობებს ჯანმრთელობას ერთად. რაც შეეხება თვითონ განვითარებას, ძალიან კარგად ჩამოყალიბებული განმარტება, რომელიც ეფუძნება ასევე მრავალრიცხოვან კვლევას. განვითარება ეს არის პროცესი, საკმაოდ რთული და ხანგრძლივი, რომელიც იწყება ჩასახვიდან და გრძელდება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანს აქ უნარი განვითარდეს პრაქტიკულად მთელი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ მეორე მნიშვნელოვანი რაც აქ არის, თავის ცხოვრების მანძილზე, სად არის ეს ტემპი უფრო აჩქარებული, სად არის შესაძლებლობა იმისი, რომ გამოვავლინოთ პრობლემები და რატომ ხდება, რომ დაუშვათ ერთი ადამიანი ვითარდება ერთი მიმართულებით და მეორე დაუშვათ სხვა მიმართულებით. საკითხი ძალიან საინტერესოა, არის რამდენადმე გადაჭტობილი ფსიქოლოგიასთან, ფილოსოფიასთან, ადამიანების შეხედულებებთან, ყოველდღიურობაზე, ცხოვრებაზე, გარემო ფაქტორებზე, მაგრამ თავისთავად ის, რომ განვითარება იწყება ჩასახვიდან და გრძელდება მთელი ცხოვრება პრაქტიკულად ან საბოლოო ჯამში სიკვდილამდე შეგვიძლია ესე ვთქვათ, ეს არის ძირითადი მახასიათებელი მისთვის და იგი განსაზღვრავს ბავშვის შემთხვევაში გარკვეულ უნარჩვევებს და მისი განვითარების სრულიად ინდივიდუალურ დონეს, რომელიც უნდა ჰქონდეს გარკვეულ ასაკში. იგი განპირობებული და განისაზღვრება ნერვული სისტემის ზრდით და მომწიფებით, ფსიქიკური რეაქციებით და ასევე ძალიან მჭიდრო კავშირიაში არის გენეტიკასთან და გარემო ფაქტორებთან. როგორც წესი, განვითარებას ისევე როგორც ყველა დარგს მედიცინის, ამ დარგსაც აქვს თავისი საფუძვლები. საფუძველი პრაქტიკულად ემყარება თეორიას. ანუ თეორია თუ იცით და ხვდებით რა არის, თეორია არის ის, რაც ჯერჯერობით ბოლომდე დამტკიცებული მაინც არ არის. ანუ ბავშვის განვითარების შესახებ თეორიები არის ძალიან მრავალფეროვანი და დღეს 21 საუკუნეში ბავშვის განვითარების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თეორია, რომელსაც მთელი ეს მოძღვრება ემყარება, არის ეგრეთ წოდებული ეკოლოგიური, ანუ ბრონფენბრენერის თეორია. ეკოლოგიასთან როგორც ესეთი ცოტა ნაკლები აქვს კავშირი, მაგრამ ეკოლოგია ქვია და ეწოდება მას, იმიტომ რომ ეს არის სხვადასხვა განსხვავებული გარემოს ზეგავლენა ბავშვზე. ანუ ბრონფენბრენერი, რომელიც იყო მე-20 საუკუნის შუა პერიოდის ძალიან ცნობილი მეცნიერი ფსიქოლოგი იყო, ამ ადამიანმა შექმნა მოძღვრება, რომელიც მთავარი ქვაკუთხედი იყო ის, რომ ბავშვი არის ყველაფრის ცენტრი, ანუ ცენტრი არის რეალურად ყველანაირი გარემოების, რომელიც მის გარშემო არსებობს და მის გარშემო ტრიალებს და ბრუნავს
ახდეს მასზე ზემოქმედებას, ასევე ახდეს ერთმანეთზე ზემოქმედებას განსხვავებული გარემოები. ეს გარემო არის სკოლა, ოჯახი, ეს არის სამედიცინო დაწესებულებები, შემდგომ უფრო ზემოთ და ზემოთ რო ავიდეთ, ეს იქნება ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, რელიგიური შეხედულებები ქვეყანაში, სოციალური ურთიერთობები, ანუ ყველაფერი ეს არის გარკვეული სისტემები, ანუ მარტივად რო ვთქვათ, ბრონფებრენერის თეორია რაში მდგომარეობს, რომელიც ზემოქმედებს ბავშვზე და პლუს თითეული ეს სისტემა ზემოქმედებს ერთმანეთზე და აი ამ ზემოქმედებების შედეგად ასევე საბოლოო ჯამში ზემოქმედებს ბავშვზე. ეს არის ბრონფებრენერის თანამედროვე თეორიის ქვაკუთხედი და ამას ეფუძნება მთელი მოძღვრება ბავშვის განვითარების შესახებ. რაც თავარია ეს ურთიერთკავშირები აი ამ სხვადასხვა სფეროებს შორის. თქვენი შვილი, ოჯახი, თქვენი მეზობლები, სკოლა, სამედიცინო დაწესებულება, სადაც ბავშვი მიყავს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ზემოქმედებს მას და ზემოქმედება მით უფრო ეფექტური და პოზიტიურია, რაც უფრო ხშირად მეორდება ეს ზემოქმედება. ანუ ზემოქმედების განმეორებითობას აქვს გარკვეული არსი და გარკვეული მნიშვნელობა. ასევე არსებობს მეორე თეორია, რომელსაც ქვია მიჯაჭვულობის თეორია, ის ავსებს პირველ თეორიას. და მიჯაჭვულობის თეორია შეიქმნა 20 საუკუნის შუა პერიოდში და რატომ ვაპარაკობ ამ თეორიებზე? ძირითადად არის ის, რომ ეს თეორიები ხსნიან ყველაფერს რეალურად. ეს თეორიები ხსნიან რა როლი აქვს გარემოს ბავშვის და ადამიანის განვითარებაში. მიჯაჭვულობის თეორიის თავი არის ის, რომ ბავშვი ვითარდება მხოლოდ და მხოლოდ ერთ მოვლელთან, ერთ მზრუნველთან მყარი მიჯაჭვულობის ჩამოყალიბების საფუძველზე. ანუ ეს არის აუცილებელი პირობა. ეს არის ჭიდრო ურთიერთკავშირი ბავშვსა და ძირითად მზრუნველს შორის და რაც ყველაზე საინტერესო, რასაც ეს თეორია გვეუბნება და ბრონფებრენერის თეორიაც იგივეს ადასტურებს, ორივე ერთმანეთს ავსებს, ეს არ არის სიყვარული. ანუ ყველას უყვარს თავი შვილი რეალურად, მაგრამ სიყვარული არ არის მიჯაჭვულობა. მიჯაჭვულობა ნიშნავს დაცულობის შეგრძნებას, ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია მიმართოს ვიღაცას, როცა რაღაც უჭირს და მიჯაჭვულობის შეფასება საკმაოდ რთულია, მაგრამ პედიატრი, რომელსაც მეტნაკლებად აქვს გამოცდილება ამ საკითხებში, ამას ძალიან მარტივად ახერხებს. აი შემიძლია მოგიყვანოთ საკუთარი პრაქტიკიდან, მაგალითად ეს რამდენიმე შეიძლება იყოს, როდესაც მიღებაზე მოდის ბავშვი ორ მშობელთან ერთად, დედა და мама, მას აქვს რაღაც პრობლემა, იმიტომ პრობლემის გარეშე ის არ მოვა შენთან, ნუ შეიძლება მარტივი იყოს ეს პრობლემა, ან უფრო მეტად რთული, მაგრამ როგორც კი მისთვის რაღაც გარკვეულ სტრესულ სიტუაციაში ვარდება და ექიმთან ვიზიტი ყოველთვის სტრესული სიტუაცია, ის მომენტალურად მიდის ერთ რომელიღაცასთან დახმარება ის მოსაძიებლად. და ეს ერთი რომელიღაც არ არის აუცილებლი და ყოველთვის არ არის დედა, შეიძლება იყოს мама. და ეს ძალიან კარგი ნიშანია იმისა, თუ ვისთან ეძებს ის გარკვეულ საყდენს, მაშინ როცა აქვს პრობლემა. სწორედ ეს მიჯაჭვულობა ამვითარებს ადამიანს ერთ კონკრეტულ მსრულებელთან განპირობებული და ბრონფებრენერის თეორიაში რეალურად იგივე არის, ეს არის ცენტრი ბავშვზე, გარშემო უამრავი სხვადასხვა ზემოქმედებები, რომელზეც მასზე ახდენს გავლენას. თავისთავად განვითარება არის ძალიან რთული. და ეხლა მე რო თქვენ არ არის უბრალოდ იმით რომ დავიწყო კითხვები, რომ აი თქვენ რას ფიქრობთ, რა არის განვითარება და ვიცი ზუსტად პასუხი, რომელსაც მივიღებ, თქვენ ყველანი ფიქრობთ, რომ განვითარება არის მხოლოდ გონებრივი განვითარება. განვითარება არ არის გონებრივი განვითარება მხოლოდ. ეს არის ძალიან ბევრი სფერო და ქვესფერო, რომელიც ბავშვის გარშემო ტრიალებს. ეს არის ფიზიკური განვითარება, მოტორული, ემოციური, გრძნობათა ორგანოების განვითარება. ეს არის კოგნიტური სფერო, აი სწორედ ისაა თქვენ გონებრივ სფეროს ეძახით, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანია მეტყველების განვითარება. ეს არის სოციალური განვითარება, განვითარების სოციალური სფერო და არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სფერო, ეს არის ადაპტური ქცევები, ანუ თვითმომსახურეობა. ამ სფეროს როგორც წესი ყველაზე ნაკლები ყურადღება ექცევა ხოლმე შეფასების დროსაც, როცა პედიატრი განვითარებას აფასებს. და ასევე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად ისო ნაკლები ყურადღება ექცევა, ის ძალიან მნიშვნელოვანია და წარმოადგენს კომბინაცია სხვადასხვა სფეროებიდან აღებული გარკვეული ნიშანსვეტებისა და უნარებისა. თავისთავად ფიზიკური განვითარება ძალიან მარტივი რამ არის, მაგრამ ისიც განუყოფელი ნაწილია განვითარების. ეს არის სიგრძეში და სიმაღლეში ზრდა შემდგომ, წონის მატება, თავის გარშემო წერილობა, მთელი ეს დინამიკა, რაც ახასიათებს ბავშვს განვითარების პროცესში, ფიზიკური ზრდის თვალსაზრისით გამოიხატება ფიზიკური განვითარების სფეროში. მოტორული სფერო, რომელსაც როგორც ჩვენ მას უწოდებთ პედიატრების და ზოგადად ექიმები, ეს არის კუნთების მოძრაობები და ეს არის ორი ნაწილი, ერთი არის უხეში მოტორიკა, რომელიც არის მსხვილი კუნთების მონაწილეობით შესრულებული სხვადასხვა სამუშაო და მეორე არის წვრილი და ნატიფი მოტორიკა, წვრილი კუნთების მეშვეობით შესრულებული სამუშაო. აი გასაგები რო იყოს თქვენთვის, მაგალითად 12 თვის ბავში, რომელიც უკვე დგას და საყდენს იყენებს და მოუკიდებელი დგომისთვის, ეს არის უხეში მოტორიკის ნიშანი, მაგრამ ბავში, რომელიც თვალს აყოლებს მოძრავსაგანს, ეს არის ნატიფი მოტორიკის ნიშანსვეტი, ანუ ნატიფი ნაზი კუნთების მოძრაობის საშუალებით შესრულებული სხვადასხვა მოქმედებები. ეს არის აღქმა, ანალიზი, დამახსოვრება, გადაწყვეტილების მიღება, პრობლემის გადაჭრა
და ყველაზე კარგად ადრეულ ასაკში ამ სფეროს შეფასება შეიძლება მეტყველებით. რადგანაც არ უნდა გაგიკვირდეთ, პრობლემის გადაჭრის უნარი ძალიან ადრე ყალიბდება, დაახლოებით უკვე 6-7 თვის ასაკიდან მათ გარკვეული პრობლემების გადაწყვეტა უკვე შეუძლიათ, მაგრამ ეს უნარი არის კომბინაცია ასევე სხვადასხვა უნარების. ეს არის მხედველობის განვითარება, ეს არის მოტორული სფეროს განვითარება, ეს არის აღქმა გარკვეული საგნების, აი მაგალითად ყოველას ვისაც ყავთ შვილები და ყავთ დარწმუნებული ვარ, 8 თვის ბავშვი რომელიც ზის უკვე დამოუკიდებლად და როცა წყურია იწევს ბოთლისკენ, ეს არის პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი მაგალითი, ანუ მას აქვს მოტორული უნარები, მას აქვს მხედველობა, მას შეუძლია აღიქვას ბოთლი როგორც იმ მომენტში გარკვეულწილად როცა წყურია მისთვის საჭირო გარკვეული ნივთი. ასე კოგნიტური განვითარება არ არის მხოლოდ მეტყველება, მაგრამ ყველაზე ადვილად ის ფასდება მეტყველების მიხედვით განსაკუთრებით ადრეულ ასაკში. სოციალური განვითარება, ეს არის გარკვეული სოციალური უნარები და პიროვნული ჩამოყალიბება. ემოციური განვითარება ძალიან საინტერესო სფეროა, ეს არის ემოციების გამოხატვის უნარი და შესაძლებლობები, ანუ რამდენად იგი რეაგირებს გარეშე ემოციებზე, სხვა ადამიანის ემოციებზე. ძალიან მარტივია ეს მშობლისთვის, რომ გაიგოს უღიმით, გიღიმით, გაბრაზებულია ლაპარაკებით, ისიც თითქოს შუბლ შეჭმუხდეს. ანუ ემოციური სარკისებული არეკლები თქვენი ემოციების გარკვეულ ასაკში არის აბსოლუტურად ნორმალური და პირიქითის კარგ განვითარებით ნიშანსვეტებზე მიუთითებს. ზოგადად ორგანოების გარეშე სფეროები ვერ განვითარდება, უნდა ქონდეს მხედველობა, კარგი სმენა, კარგი გემოვნება, ყნოსვა და ამითი გააანალიზოს ინფორმაცია და საბოლოო ჯამში ადაპტური ქცევები ძალიან საინტერესო სფეროა, თვითმომსახურების უნარები. ანუ როგორ შეუძლია მას მოემსახუროს თავის თავს გარკვეულწილად დამოუკიდებლად. მაგალითად შეჭამოს როცა შია, წავიდეს ტუალეტში როცა ეს არის საჭირო, დაიბანოს ხელი იქიდან როცა გამოდის, გაიხეხოს კბილები და ეს ყველაფერი ერთმანეთს ემატება, რთულდება და საბოლოო ჯამში წინა სასკოლო ასაკისთვის ჩვენ ვიღებთ გარკვეულწილად უკვე განვითარებითად ჩამოყალიბებულ ერთთლიან ორგანიზმს. განვითარებას აქვს თავისი პრინციპები და მთავარი პრინციპი აქ არის კიბე. ანუ ყველა ეტაპი მან უნდა გაიაროს თანდათანობით. ყველა აი ყველა სფეროს წინა სლაიდზე რაც იყო ბევრი სფერო ბავშვის გარშემო, ყველა იმ სფეროში მან უნდა გაიაროს აბსოლუტურად ყველა საფეხური განვითარების. არცერთი საფეხურის გამოტოვება არ შეიძლება. საფეხურებს მე თქვენ მერე გაჩვენებთ, ჩვენ მათ ნიშანსვეტებს უწოდებთ, მაგრამ ეს არის თანამიმდევრული გარკვეული უნარები, რომელიც ასაკის მიხედვით ყალიბდება. პირველი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ის არის, რომ ეს სფეროები სხვადასხვა ფიზიკური, მოტორული, კოგნიტური, სოციალური, ემოციური ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია. მეორე ის, რომ განვითარება არის ეტაპობრივი პროცესი და სრულიად ინდივიდუალური, ანუ ყველა ბავშვი ხდება გარკვეული წესით და ინდივიდუალურობის მიხედვით. ადრეულ ასაკში მიღებული გამოცდილება მის განვითარებაზე სამუდამო ეფექტს ახდენს. განვითარება როგორც წესი, მიუხედავად იმისა, რომ ინდივიდუალური არის, ძალიან პროგნოზირებადი, სწორედ იმიტომ, რომ აი ამ კიბეებზე ადის და ჩვენ ვიცით ამ კიბის თითეული საფეხური რა არის თითეულ სფეროში, რაც მან უნდა გაიაროს, ამიტომ ჩვენთვის ის პროგნოზირებადი არის შეფასების შემთხვევაში. სოციალური ფაქტორები, კულტურა, რელიგია უდიდეს ზემოქმედებას ახდენს განვითარებაზე. როგორც წესი, ადრეულ ასაკში ბავშვები საკუთარ გამოცდილებას ეფუძნებენ და შემდგომ იყენებენ ამ გამოცდილებას განვითარების სხვა ეტაპებზე. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თამაში არის ბავშვის სწავლისა და განვითარების აუცილებელი და ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი. როგორც წესი, ადრეული ასაკის ბავშვის ტვინი ძალიან აქტიურად ვითარდება. ეს განვითარება არის უკიდურესად აქტიური პირველი 6 თვის განმავლობაში და მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. ეხლა თქვენ რომ უკან გაიხედოთ, თქვენი 6 წელი რაც გაიარეთ, უკანის გაიხსენოთ, რაღაც ახალი ყოველას გაქვთ ნასწავლი. ანუ შეიძლება ვიღაცამ ახალი პროფესია ითვის, ვიღაცამ ახალი ენა ისწავლა, მაგრამ თქვენ რო წარმოვიდგინოთ ახალშობილი, რომელიც თქვენ გამოიყვანეთ სამშობიაროდან და 6 წლის მერე რომელიც წაიყვანეთ სკოლაში, აი ეს 6 წელი არის დრამატულად სწრაფი, აბსოლუტურად განსხვავებული ტემპით გამორჩეული თქვენს ნებისმიერ სხვა 6 წელიწადთან თქვენი მთელი ცხოვრების განმავლობაში. პირველი 6 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწრაფის დის პერიოდი ბავშვისთვის. როგორც წესი, თანამედროვე შეხედულებები ტვინის განვითარების შესახებ და ეს ყველაფერი ეფუძნება გარკვეულ კვლევებს, გვაძლევს რამდენიმე რეკომენდაციას, რომელიც აუცილებელია პედიატრისთვის, რომელიც აფასებს განვითარებას. პირველი და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც ამ თანამედროვე კვლევებიდან ჩვენ გვაქვს, არის ის, რომ ტვინის ძირითადი სტრუქტურები დაბადებისას უკვე ჩამოყალიბებულია. ანუ ორსულობის პერიოდში ყველა ანატომიური ნაწილი ტვინის უკვე არსებობს და ყველაფერი ანატომიურად ჩამოყალიბებულია. და მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი ჩამოყალიბებულია, ტვინი არის უმწიფარი, არანაირი კავშირები ტვინის სხვადასხვა სტრუქტურებს შორის არ არსებობს, ან თუ არსებობს, აი ძალიან მცირე, და თვითონ ნერვული სისტემის უჯრედები, ნეირონები ერთმანეთთან დაკავშირებული ჯერჯერობით კარგად არ არის, თუმცა კავშირები უკვე არსებობს. კავშირების ჩამოყალიბება ძალიან აქტიურად იწყება მშობიარობის მერე.
ბავშვის დაბადების შემდგომ. ეს ჩამოყალიბება დამოკიდებული არის აუცილებლად გარემოზე, რომელშიც ხდება ეს ბავშვი და გარემოს სტიმულაციაზე, სტიმულაციურ გარკვეულ ზემოქმედებაზე ბავშვი. არ უნდა დაგოვიწყეთ ის, რომ ტვინი ადრეულ ასაკში არის ძალიან პლასტიური, ანუ მას შეუძლია მოდიფიცირება და განვითარება ძალიან სწრაფად და ძალიან გრძნობიარე არის გარემო ფაქტორების ზემოქმედების მიმართ. ანუ ის ზემოქმედება, რასაც თქვენ აძლევთ ტვინს, ახდენს მის განვითარებას, მის ჩამოყალიბებას ისეთი გზით, როგორიც არის აუცილებელი. და თუ ეს არის, თუ არის ყველაფერი კარგად, ის ვითარდება აბსოლუტურად ნორმალური პროგნოზირებადი ტრაექტორიის მიხედვით. სხვა ნეირობიოლოგიური თანამედროვე კვლევები გვეუბნებიან ძალიან საინტერესო ინფორმაციას, რომელიც მარტივად არის გადმოტანილი აქვს. 6 თვის ბავშვს აქვს მოზრდილი ადამიანის ტვინის 50%-ით მსგავსად ფუნქციონირების საშუალება, ხოლო 5 წლის ბავშვს პრაქტიკულად უკვე 90%-ი აქვს იმუნარებისა ფუნქციონალურად თავისთავზე აღებული, რაც აქვს დიდი ადამიანის ტვინს. და გარდა ამისა, ადამიანის ტვინში არის უამრავი კავშირი, რომელთა დათვლაც პრაქტიკულად შეუძლებელია. არათვლადი ციფრი არის. ეს უჯრედები ძალიან სწრაფი ტემპით კავშირდებიან ერთმანეთთან. ტვინი ვითარდება მხოლოდ და მხოლოდ სტიმულაციის საპასუხოდ და დადებითი და პოზიტიური სტიმულაცია არის ტვინის განმავითარებელი. მაგრამ არსებობს კიდევ მეორე მცნება, ეს არის ტოქსიური სტრესი, რომელიც ახლა ძალიან ფართოდ გამოიყენება განვითარების პედიატრიში და აღნიშნავს ნეგატიურ და აღწერს ნეგატიურ ზეგავლენას ბავშვის ტვინზე, რომელიც ხანგრძლივად და ნეგატიურად ზემოქმედებს. აი სწორედ ამ ზეგავლენებს შეუძლიათ ძალიან სერიოზულად შეაფერხონ ბავშვის განვითარება. თანამედროვე შეხედულებების მიხედვით მე ძალიან მოკლედ გადავივლი აი ამ შედარებებს. წინათ ეგონათ ესე, რომ ტვინის განვითარება და ბავშვის განვითარება იყო მხოლოდ გენეტიკური ფაქტორები. ეხლა აღმოჩნდა, რომ ესე არ არის. გენეტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვადასხვა განვითარებითი პრობლემებისას, ეტიოლოგიაზე, ანუ წარმომავლობაზე, როცა ფჭობენ და დაობენ და ზოგ შემთხვევაში ეს გაუგებარი წარმომავლობა, ყველაზე დიდ მნიშვნელობას რასაკვირველია ისევ გენეტიკას ანიჭებენ, მაგრამ გარემოს ზეგავლენა არის გიგანტური. ანუ გარემომ შეიძლება იმოქმედოს კარგად და სწორედ ჩამოყალიბებულ ტვინზე და განავითაროს ბავშვი კარგად, გარემომ შეიძლება იმოქმედოს ნეგატიურად და განავითაროს ცუდად. გენეტიკური პრობლემების მქონე ბავშვებთან გარემოს დადებითი ზემოქმედების შედეგად ის შეიძლება განვითარდეს უკეთ, ვიდრე ის ბავშვი, რომელსაც არ აქვს გარემოს დადებითი ზემოქმედება და შეიძლება განვითარდეს ოდნავ უფრო ცუდად. წინათ არსებობდა ეგეთი შტაბიშული წარმოდგენა, რომ 3 წლის ასაკის ბავშვებს ასაკში მიღებული გარკვეული გამოცდილება არანაირ ზეგავლენას არ ახდენს შემდეგ ასაკზე. აღმოჩნდა ეხა პირიქით, რომ ის გამოცდილებები, რასაც ისინი იძენენ 3 წლის ასაკში, ის უნარები, რასაც ისინი სწავლობენ, გადამწყვეტი მნიშვნელობის არის მოზრდილ ასაკში განვითარებისთვის. ეგონათ ესე, რომ ძირითადი მზრუნველი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რასაკვირველია მნიშვნელოვანია, მაგრამ არათუ მნიშვნელოვანია, რადგან ის არის სწორედ განმავითარებელი ადამიანის. აი ის პიროვნება, ვისაც მიჯაჭვულობა, პოზიტიური მიჯაჭვულობა ვითარდება. არსებობდა შეხედულება ისეთი, რომ 2-3 წლის ასაკის ბავშვის ტვინი გაცილებით ნაკლებად აქტიურია, ვიდრე დაუშვათ სკოლის მოსწავლის. აღმოჩნდა, რომ პირიქით, ანუ ადრეულ ასაკში და განსაკუთრებით 3 წლის ასაკში მისი ტვინი არის მაქსიმალურად აქტიური. შემდგომ ეს აქტიურობა ვითარდება 5 წლამდე, მერე არის ისეთი სწორი ფაზა და აი სწორედ სასკოლო ასაკში მათი აქტიურობა ნელ-ნელა ქვეითდება. ანუ ყველაზე აქტიური არის ტვინი დაბადებიდან 6 წლამდე და განსაკუთრებით პიკი ამ აქტიურობის მოდის 3 წლის ასაკში. როგორც გითხარით, დაბადებისას ტვინის არქიტექტურა ჩამოყალიბებული, ანუ ნაწილები უკვე არსებობს ანატომიური, მაგრამ უჯრედებს შორის კავშირიც არსებობს, მაგრამ ძალიან მწირი. თავარი ფუნქცია ადამიანის ტვინის არის, რომ ეს კავშირები განვითარდეს. უჯრედებმა დაიწყონ ერთმანეთთან დაკავშირება. მე გაჩვენებთ იმ ბადეს ქსელს ამ უჯრედების, რომელიც ფარავს აბსოლუტურად ტვინის ქსოვილს, რომელიც აუცილებელი არის განვითარებისთვის. ყოველში აი ამ კავშირებს, რომელსაც მე ვლაპარაკობ, ეწოდება სინაფსები. რაც უფრო მეტია ეს სინაფსი და რაც უფრო მეტია სტიმულაცია, რომელიც ამ სინაფსებს წარმოქმნის, და სინაფსებს წარმოქმნის გარეგანის სტიმულაციები, მით უფრო კარგია ბავშვის განვითარება. სინაფსები ყალიბდება ნერვული უჯრედის სხვადასხვა ნაწილებს შორის. კავშირები, ნუ თუ გინდათ, მათ სინაფსები კი არა, კავშირები ვუწოდეთ. სინაფსების წარმოქმნა მუცლადყოფნის პერიოდში უკვე დაწყებულია და სწორედ იმიტომ, რომ მათ აქვთ ეს სინაფსები, ისინი სუნთქავენ, აქვთ რეფლექსები, ჭამენ, ამოძრავებენ კიდურებს, ეს სინაფსები უკვე არსებობთ. მაგრამ თქვენ ყველამ რო გაიხსენოთ თქვენი შვილები, მათი მოძრაობები მაშინ არ არის ისეთი, როგორიც აი დაუშვათ 1 წლის ასაკში ან 3 წლის ასაკში. მათი რეაგირებები გარემოზე არის სრულიად განსხვავებული. ეს ყველაფერი დამყარებულია იმაზე, რომ თანდათანობით სინაფსები იწყებენ განვითარებას და ერთმანეთთან დაკავშირებას. სინაფსების კავშირების, სინაფსური კავშირების მრავალჯერადი გამოყენება
გამოყენებით ხდება მათი გამყარება. მხოლოდ თუ ამ კავშირს მრავალჯერადად გამოიყენებ და ამას მერე მე აგიხსნით სხვადასხვა ენების სწავლის მაგალითზე და თქვენ მერე მიხვდებით რას ნიშნავს სინაფსური კავშირების გამყარება. თუ ეს არ მოხდა, ბავშვის განვითარება არ მოხდება სწორედ. ანუ ეს კავშირები უნდა წარმოიქმნას და ისინი უნდა გამყარდნენ. ისინი წარმოიქმნებიან სტიმულაციით და მყარდებიან ასევე სტიმულაციით. ძალიან საინტერესო ხუთი ფაქტი მოვიძიე ბავშვის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც ციფრებით ასახავს რას ნიშნავს განვითარება და აი ეს სურათი, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ, აი ეს ქსელები. ეს არის ახალშობილი, 1 თვის ბავშვი, 9 თვის ბავშვი, 2 წლის ბავშვი და მოზრდილი. ხედავთ, რამდენად აქტიური არის 2 წლის ასაკში კავშირები სხვადასხვა უჯრედებს შორის და რამდენად ნაკლებად აქტიური არის მოზრდილ ასაკში. აი სწორედ ეს არის ის პერიოდი 2 წლიდან დაწყებული და 3 წლამდე, როცა ჩვენი ტვინი ითვისებს უამრავ ახალს. და ამიტომაც არის, რომ ბავშვი 6 წლის რომ ხდება და სკოლაში მიდის, იცის იმაზე გაცილებით მეტი, წარმოუდგენლად მეტი და არის სრულად განსხვავებული, ვიდრე ბავშვი, რომელიც იყო 0 ასაკის და თქვენ გამოიყვანეთ სამშობიაროდან. და ჩვენი 6 წელი უკან რაც ჰქონდა, დიდად არ განსხვავდება იმისგან, რაც არის დღეს. კი ჩვენ რაღაცა ვისწავლეთ ნამდვილად, გავითარდით, მაგრამ ეს არ იყო ესეთი დრამატული ცვლილება ჩვენ ცხოვრებაში, როგორც ხდება დაბადებიდან 6 წლის ასაკში. კამდე და პიკი აქვს 3 წლის ასაკში. წამში, ყოველ წამში, ეხლა როცა მე ვლაპარაკობ, როდესაც თქვენ მე მისმენთ, ყოველ წამში 700 ახალი ნეირონული კავშირი წარმოიქმნება. ბავშვთან ეს გაცილებით უფრო აქტიურად ხდება. 18 თვის ასაკში უკვე ცხადი ხდება, რომ მეტყველების განვითარების პრობლემა შეიძლება იყოს სტიმულაციასთან დაკავშირებული. ანუ ეს იმაზე შორის, წლინახევრის ბავშვს თუ აქვს მეტყველების პრობლემა, ჩვენ შეგვიძლია უკვე მის იდენტიფიცირება როგორც მეტყველების პრობლემის. ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით გეტყვით რა პრობლემები აქვს მშობლებს. 6-7 სხვადასხვა რისკი, რაც ბავშვზე მოქმედებს და ფსიქოსოციალური გარეგანი რისკები, ეს არის დაკავშირებული ოჯახთან და გარემოსთან, რომ განვიხსენოთ ბრონფებრენერის აი წრეები, რომელიც მე განახეთ. აი თითოეულ წრეში რაღაცა თითო რისკი არის ბავშვზე ზემოქმედი. თუ ჯამში დაგროვდა 6-7 რისკი, ჯამში, თუ მას ყავს ცუდი ოჯახი, თუ იგი იზრდება ცუდ გარემოში, თუ იგი არ იკვებება კარგად, თუ მას აქვს ცუდი სამედიცინო მომსახურება, არ აქვს ჩატარებული იმუნიზაცია, თუ არ დადის საბაღო დაწესებულებაში, თუ არ არის უზრუნველყოფილი ყველა მისი საჭიროება და დაგროვდა აგერ უკვე 6-7 რისკი, იმის ალბათობა, რომ მას ექნება განვითარების შეფერხება, გამოწვეული გარეგანი, მასტიმულირებელი ფაქტორების არარსებობით, არის სადღაც დაახლოებით 100%-იანი. სამჯერ მეტი შანსი აქვს ადამიანებს მოზრდილ ასაკში ჰქონდეთ გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები, რომელთაც ბავშვობაში გადატანილი აქვს ტოქსიური სტრესი. ტოქსიურ სტრესს ეძახიან ხანგრძლივ მძიმე სტრესს, რომელიც შეიძლება იყოს მრავალგვარი: კვების დეფიციტი, სტიმულაციის დეფიციტი, ჩაგრვა ან უგულებელყოფა ბავშვის ბავშვთა ასაკში, ერთი მოვლელის არარსებობა, მიჯაჭვულობის დეფიციტი, ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში შესაძლებელია და ეს სამჯერ მეტი იქნება ეგეთ ადამიანებში რისკი გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებების. და ძალიან საინტერესო კვლევა, რომ არ ვიცი თქვენთვის რამდენად საინტერესო იქნება, მაგრამ ეს დაანგარიშებული აქვს ზუსტად. თუ სახელმწიფო ჩადებს მაგალითად 1 დოლარს ბავშვის განვითარებაში, ან 1 ლარს, იყოს ლარი, 9-ჯერ მეტ მოგებას მიიღებს მოზრდილ ასაკში. იმიტომ რომ თუ ის ჩადებს ფულს ჯანდაცვაში ბავშვების, წინა სასკოლო განათლებაში, სტიმულაციაში და განვითარებაში, ეს მობრუნდება აუცილებლად მოგებით სადღაც დაახლოებით მოზარდობის პერიოდში. იმიტომ ამათ ექნებათ ნაკლები პრობლემები ქცევასთან, განვითარებასთან, სწავლასთან დაკავშირებით, მათი ასე ვთქვათ, სახელმწიფოს უხეშად ვთქვათ, შენახვა დაუშვება გაცილებით უფრო იაფი. ყველაზე სწრაფად ეს კავშირები ყალიბდება ადრეულ ასაკში. შემდგომში ეს კავშირები, რაც მე აქ თქვენ გაჩვენეთ ეს ნახატი, შემდგომ ეს კავშირები, როგორც გითხარით, იკლებს და სადღაც 11-16 წლის ასაკში მათი რაოდენობა მცირდება კიდევაც. ანუ ჩვენ უკვე ჩვენი უნარები ამ ასაკში არის გაცილებით უფრო ნაკლები, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ განვითარება წყდება. ადამიანს ნებისმიერ ასაკში შეუძლია ისწავლოს ახალი რაღაც, ახალი ენა, ახალი პროფესია, გააკეთოს რაიმე ახალი. ამის პრობლემა არ არის. უბრალოდ ეფექტურობა მისი იქნება ნაკლები და მცდელობები, რომლებიც მან უნდა გამოიღოს იმისთვის, რომ ამას მიაღწიოს, უნდა იყოს გაცილებით უფრო მეტი. სტიმულაციის საპასუხოდ ხდება მხოლოდ და მხოლოდ კავშირების წარმოქმნა. რა არის სტიმულაცია? ეს არის მეტყველება, ლაპარაკი ბავშვთან. ხედველობით იმპულსები, სხვადასხვა ფერადი სათამაშოები, ურთიერთობა, შეხება, გემოვნებითი შეგრძნებები, ეს ავითარებს ადამიანისთვის და ეს იწვევს სინაფსების დიდი რაოდენობით განვითარებას. კიდევ ერთი საინტერესო ნივთიერება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია განვითარებისთვის, არის მიელინი. თქვენთვის შეიძლება ეს აბსოლუტურად უინტერესო იყოს, მაგრამ წარმოიდგინეთ ელექტროსადენი, რომელშიც გადის ეს სპილენძის მავთული, გადის დენი და მას აქვს თეთრი გარსი გარშემო. აი ეს არის მიელინი ჩვენი ნერვული სისტემისთვის. მიელინს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მიელინი განაპირობებს იმპულსის გადაცემის სიჩქარეს.
ძალიან მარტივად აგიხსნით რა ფუნქცია აქვს მიელინს. აი შეადარეთ ერთმანეთს 3 წლის ბავშვი და 5 წლის ბავშვი. თქვენი ეონები 3 წლის ბავშვს აიღე ციგნი, დადევი მაგიდაზე. ამას აკეთებს, მაგრამ ძალიან ნელა. სანამ მიხვდება რა უთხარით, იღებს ციგნს, მერე მიაქვს მაგიდაზე, შეიძლება ვერც მიიტანოს მაგიდან და 5 წლის ბავშვი ამას აკეთებს ძალიან სწრაფად. მომენტალურად აიღებს ციგნს, წაიღებს ის, რაც უთხარით, დადებს, ის კი რა მესამე დავალებად შეიძლება დაამატოთ. ანუ ორსაფეხურიან დავალებას კი როგორ თუ სამსაფეხურიან დავალებას შეგისრულებ. ეს არის მიელინი, მიელინი აკეთებს ამათ. ანუ მიელინი არის გარსი, რომელთაც დაფარული არის ჩვენი ნერვული სისტემის გარკვეული გამტარი გზები და მიელინიზაციაზე, ანუ მიელინი დაფარვაზე არის დამოკიდებული, როგორ რეაგირებს ჩვენ გარეგან იმპულსებზე. მიელინიზაცია გრძელდება დიდხანს, განსხვავებით სინაფსების წარმოქმნისგან, რომელიც უფრო აქტიურია ადრეულ ასაკში. მიელინიზაცია 25 წლამდე გრძელდება და შესაბამისად ფიქრობენ და ვარაუდობენ, ეხლა ძალიან ბევრი ქცევითი პრობლემები, რომლებიც მოზარდებს, აქვთ შესაძლებელია იყოს დაკავშირებული მიელინიზაციის გარკვეულ პრობლემებთან. და ერთი საინტერესო ფაქტი კიდე მიელინიზაციასთან დაკავშირებით, ის შედგება ძირითადად ცხიმისგან. მიელინის ძირითადი საშენი მასალა არის ცხიმი. ამიტომაც ბავშვის კვების გარკვეული რაციონი უნდა იყოს შერჩეული ისე, რომ ჩვენ არ დაგვავიწყდეს ცხიმის არსებობა. ამიტომ არის ძალიან რთული ადრეულ ასაკში სიმსუქნის მართვა, ძალიან რთული არის გარკვეული დიეტური ჩარჩოების დაწესება, ამიტომ ცხიმის გარეშე მიელინის მარაგი ვერ დაგროვდება. იქ არის კიდე მიელინი მარტო ცხიმი არ არის, ცილაც არის და პლუს წყალიც, მაგრამ ცხიმი არის გადამწყვეტი, 80% არის ცხინი. ამიტომაც მიელინიზაციის პროცესში, ზრდის პროცესში ცხიმს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მის კვებაში. სტიმულაცია, როგორც გითხარით, თითქოს ერთი შეხედვით არის ძალიან მარტივი რაღაცა: თამაში, ლაპარაკი, წაკითხვა, ურთიერთობა. მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა სტიმულაციასთან მიმართებაში, ესეთ შედარებას გავაკეთებ. აი წარმოვიდგინეთ, რომ ბავშვი არის ავად და მაგალითად ახველებს. და იმისთვის, რომ აღარ ახველებდეს, მიკავთ ექიმთან და ის მას უნიშნავს რაღაც წამალს. და ეს წამალი კონკრეტული ეძლება ბავშვის, აღარ ახველებს ამდენიმე დღის მერე. აი სტიმულაცია არის ზუსტად იგივენარი წამალი და გარკვეული იგივე დოზირებით. რა დოზირებითაც ჩვენ მაძლევს წამალს, როცა მას აქვს ღელა, აქვს პნემონია, აქვს დიარეა. აი ესეთივე დოზირებით უნდა ხდებოდეს. ჩემი საკუთარი გამოცდილება, ასევე ჩემი კოლეგების გამოცდილება აბსოლუტურად ტიპიურ სურათს იძლევა იმისი, თუ როგორ ახდენენ მშობლები ურთიერთობას თავიანთ ბავშვთან და რამდენად არესმით აბსოლუტურად სტიმულაციის მნიშვნელობა, როგორც გადამწყვეტი მნიშვნელობით ქონდეს სინაფსების წარმოქმნისთვის, ანუ კავშირების წარმოქმნისთვის და გარდა ამისა ასევე გარკვეულწილად მიელინიზაციისთვისაც, რაც არის გადამწყვეტი ტვინის განვითარებაში. 3 წლის ბავშვი, დედა არ მუშაობს, ბავშვი დილიდან არის სახლში. რო ეკითხები, რას აკეთებ დღის განმავლობაში, გეოვნება, რომ სანამ მე ყოველას გავუშვებ სამსახურში და სკოლაში, ეს ბავშვი 2 საათი ზის ტელევიზორთან, მერე მე მაკეთებ სადილს, ის სადილობს, მერე რას აკეთებ, მერე შეიძლება გავიდეთ 9:30 საათი, რომ მაღაზიაში რაღაც პროდუქტები უნდა ვიყიდო, მოვიტანო, მერე მომაკ ვაკეთებ სადილს, ბავშვი რას აკეთებ, ზის ტელევიზორთან თამაშობს, უყურებს ტელევიზორს და ესე გრძელდება. ეს ციკლი არის პრაქტიკულად უწყვეტი მთელი დღის განმავლობაში, თავდება ძილი და მეორე დღე გრძელდება იგივეთ. ეს არ არის სტიმულაცია აბსოლუტურად. ეს პირიქით დამაზიანებელი ზემოქმედების მქონეა. ეს არის მიჯაჭულობის არ ჩამოყალიბების საუკეთესო მომენტი. ეს ნახატი, რომელიც თქვენ შეიძლება, ეს სლაიდი, რომელიც შეიძლება რამდენიმე რთულად მოგეჩვენ, ძალიან მარტივად ახსნადი არის. კვლევა ჩატარებულია დაახლოებით 20-25 წლის წინ რუმინეთში. ეს არის სკანირება თავის ტვინის. ორი სხვადასხვა ერთეგივე ასაკის ბავშვის. აი ეს პირველი ფერადი, ბევრი ფერადი რაღაცეები რო არის. ეს არის ჯამთერი ბავშვი, რომელიც იზრდება ოჯახში, ყავს დედა, მიჯაჭულობა აქვს დედასთან განვითარებული. მისი ტვინი არის ძალიან აქტიური. არც ერთი უბანი არ არის ისეთი, რომ ფერადი არ იყოს. ფერაც ვამბობ, იმიტომ ეს ფერი აქტიურობაზე მიუთითებს. აი ეს ბავშვი არის ბავშვთა სახლში. ჯამთელი ბავშვია ფიზიკურად, პრინციპში პრობლემები არაფერი არ აქვს, მაგრამ მას არ ყავს ადამიანი, ვისაც ექნება მიჯაჭულობა, მას არ აქვს არანაირი სტიმულაცია. და მისი ტვინი, ეს არის რეალური სიტუაციების, არ არის მოგონილი სიტუაცია და არ არის არც სქემა. მისი ტვინის გარკვეული უბნები არის აბსოლუტურად, აი ესე თქვენ გასაგებია იყოს, ბნელი. ანუ ეს უბნები არ ვითარდება. ეს უბნები არ ვითარდება ნიშნავს იმას, რომ მისი გარკვეული უნარები არ განვითარდა. ან გავითარდა ან სოციალურ სფეროში, ან ემოციურ სფეროში, ან მოტორულ სფეროში, ან მეტყველებაში. არ ვიცი, რომელ უბანზეც პასუხისგებელი, რაზეც პასუხისგებელია ეს უბანი, თავის ტვინში, რომ თითოეული უბანი რაღაცაზეა პასუხისგებელი. აი სინაფსები რო არ წარმოიქმნა, აი ესე უხეშად, რო ვთქვათ, ჩაბნელდა ეს ადგილი.
Ai sări băușii struliat normalul care măși dedastan mijajul, an mama stan arbiți vin mestan. Eski ari băușii omset es ar conda. Și asta mai orive fizicul a jamteli am că mati tuidis gamitar va struliat cu adevărat cu zidza vide. Romul speroși ekneba, mas șeperheba, mi arbiți an apus am șent cuvași șeperheba. N-am doar arbiți mă că pactia, romas ekneba gamitar va șeperheba, imis gamro, actiori chareba, mas stan argon horcele bun. Sotă tu tulis chema am că mati va tagirsni. Eset aris. Și să zilele vreo băbii, vreo băbii, băușe băbii, tu ești gălcinia. Ai credat aia este mrudebi, uamravi, da titi o mrud, dragă, să sahele cu ea, sahele, titi nu știu, bat cu antuzia, are, acum mă dite, avihot, israt, scoze, gasa, gevichne, va metru ale băbii, ricuebi. Ai nahet metru ale băbii, pichi, gan vitare, băbii, aia mrudi, sad modi, da, hlobit, ori samit, li sad, stăci, da, mere, hetat, rog, cu ei teba. An actuar mii, roman stimulația, metru ale băbii, tu ești, misi metru ale băbii, ai esekia, gan vitare, deba, aramit, ai eseti, alcooli cu adevărat rudi gamovarul. Gătirea bietu produsului e cineva. Ritzcobi. Tu ar da itro, mătis tăuva sami o trăitul își așteaptă. Tu ar gamoit nu este ritzcobi. Tu ar da agrova este sotna. Armiva, să scolu așa când de alcooli informații. Zalien găuțir de ba mere rămi să tu seba. Ido tu îni șe să zile blobebi. Nelnela itzureba. Ca așa tot aș hoti pact irogit haide. Baderoi ro, badero gor nelnela trel de boda. Ai amas olapet cu ea, ce s-a zleblo pe pisanjara. Ce s-a zleblo pe pisanjara, e etapa, e roce 22, bașe pe 22, prostor, e tot maximalul informației, didi rau de nobe. E s-a criticul perioadei bașe gamitare, e ține slide, e romeric metru în gaciu, e roce criticul perioadei, schade schaubne, e roce schaidul, e smena emoție, e controli, reagire, e sunare metru, e vedea, se șemgo. E s-a zleblo pe pisanjara. Principul și arii xurebam te-ai xureba, iz ghia, cu ei ide vragat se vst aulat. Magam efect ist aulat de xaris xis, arii gatile bitor neaglebi. Vidre esi cuadre ulasi axi nolda necutlamte. Metcole basta mi marte bit, mina mogi cuanot ras nishna, și esas leblo bebis panjara magaliti. Axal shobos agunari, și avtaftit cuadam vititrom gerebi esmis, gargolib gerebi mas esmis. Plus, când ai mișcat, așa și obișnuiți perioadă, esmis, mutat optis perioadă, trăgăți să fie esmis. Mas esmis, iz enerom, o să te dea la paracops. Es geriti impulsebi, concretul atunci, concretul adgilas, anvitare, calcul, cafși, deci, anul sinapse, se merge la paracops. Dacă te pis mere, mas cu ave esmis, i givenia. Ეს ზონა ვითარდება ძალიან კარგად. Ის ზონა, რომელიც უკვე ჩამოყალიბებული სინაფსებით იყო ორგანიზმის გამყარებას და ის ადვილად სწავლობს მშობლიურ ენას. Თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ვერ ისწავლის სხვა ენას და ეს კითხვა ძალიან ხშირად ისმის ხოლმე მშობლებისგან, აი შეიძლება თუ არა ვასწავლოთ რამდენიმე ენა. Შეიძლება, ის კი არა, ეს ძალიან კარგია თუ ამას ადრეულ ასაკში გააკეთებთ, იმიტომ რომ ტვინის აი ეს ბადე არის უკეთესი ადრეულ ასაკში ვიდრე მერე. Ამიტომ მიეცით ეს ცოდნა ადრეულ ასაკში, განავითარეთ ეს ტვინი, ისე რომ თქვენ მერე გაგიჭirdეთ, თორე დღესაც თქვენ ნებისმიერ თქვენგანსო დაუჟეს მასწავლებელი, შეიძლება იაპონურიც კი ისწავლოს. Თუმცა ათვისების ხარისხი იქნება გაცილებით ნაკლები, ვიდრე რომ თქვენ ეს იაპონური სიტყვები თქვენთვის ვიღაცას ესწავლა ადრეულ ასაკში და შემდგომ თქვენ გაგეგრძელებინა ცოტა სწავლა, სინაფსი დარჩებოდა, გამყარდებოდა, სტიმულაცია გაედან ექნებოდა მუდამ და ის ამუშავდებოდა აუცილებლად სრული ძალით უკვე შემდგომ ასაკში. Ასე რომ ენის სწავლა ადამიანს შეუძლია ძალიან კარგად ადრეულ ასაკში და არა ერთი სანამ რამდენი ეს არის კრიტიკული პერიოდი 5-6 წელი ენის განვითარების მხრივ. Ცოტა შეიძლება ეს არ იყოს თქვენთვის საინტერესო, მაგრამ განსხვავებული რაღაც არის ენა და მეტყველება. Ანუ მეტყველება სხვა რამ არის და ენა სხვა რამ არის, მე უბრალოდ არ მინდა რომ რაღაცა აღრება მოხდეს, მაგრამ ეს დღევანდელი საუბრის თემა არ არის. რაც შეეხება სხვადასხვა ასაკებში რას უნდა მიექცეს ყურადღება. Პირველ 28 დღეში ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელშეწყობა განვითარების. Ეს არის აუცილებლობა პირველი წლის განმავლობაში ყალიბდება მიჯაჭვულობა. Თუ მიჯაჭვულობა არ ჩამოყალიბდა პირველი წლის მანძილზე, დიდი ალბათობით შემდგომ ისი ჩამოყალიბება იქნება ძალიან რთული. Რასაკვირველი ადეკვატური მოვლა, ადეკვატური კვება, ჯანმრთელობის დაცვა, იმუნიზაცია, თამაში, სტიმულაცია, ეს ყველაფერი არის აუცილებელი ფაქტორები ბავშვის განვითარებისთვის, განსაკუთრებით პირველი წლის მანძილზე. Რას უნდა მოვერიდოთ, ანუ რა უნდა ვიცოდეთ, რომ არის ცუდი? ცუდი არის ცუდი მიჯაჭვულობა, ანუ როდესაც არ არის ერთი ძირითადი მომვლელი და მასზე მიჯაჭვული ბავშვი. Როდესაც არის ძილის პრობლემები სერიოზულად მოქმედებს განვითარებაზე. როდესაც არის კვების პრობლემები, ჩვენ მათ მალნუტრიციას ვუწოდებთ და აი ამ ყველაფრის შედეგად უცხო ყალიბდება განვითარების შეფერხება. შემდგომში უკვე ჩვენი პრიორიტეტები ცოტა უფრო იცვლება. Აი ნახეთ, 1-დან 6 წლამდე მიჯაჭვულობა როგორც ესეთი, უკვე მე აღარ მიწერია აქ, იმიტომ მიჯაჭვულობას გაცილებით უფრო ნაკლები, ის უკვე უნდა იყოს ჩამოყალიბებული. 1 წლის მერე მისი ჩამოყალიბება გაცილებით უფრო ძიმე არის. Და მივედით იმ ტერმინამდე,
რომელიც რეალურად თქვენ მშობლებს მოგცემთ საშუალებას იცოდეთ, რას უნდა შეხედოთ ბავშვის განვითარებისას და რა არის მნიშვნელოვანი. ამ ტერმინს ჩვენ ვეძახით ნიშანსვეტ. ნიშანსვეტი ძალიან მარტივად რო აგიხსნათ, არის მისი კონკრეტული უნარები, ყველა იმ სფეროს მიხედვით, რაც მე თავიდან გაჩვენეთ, რომლებიც ყალიბდება კონკრეტულ ასაკში. აი მაგალითად, თავის დაჭერა, უჭირავს თავი კარგად. ეს არის მოტორული სფეროს ნიშანსვეტი, ანუ მოძრაობითი სფეროს ნიშანსვეტი ორი თვის ასაკში. ღუღუნი პირველი, რომელსაც 2-დან 3 თვემდე იწყებს, შემდგომ პირველი სიტყვები, რომელსაც წარმოქმნის, ყველაფერს აქვს თავისი ასაკი. კონკრეტული, ძალიან სუსტად გაწერილი ასაკი. 1 წლის ბავშვი რას უნდა აკეთებდეს, 3-სა და 6 თვის ბავშვი რას უნდა აკეთებდეს, 2 წლის ბავშვი რას უნდა აკეთებდეს. ეს არის ნიშანსვეტები. ყველა სფეროს მიხედვით მარტო მეტყველება არ არის საკურველია. აქ არის მოძრაობითი სფერო, აქ არის ნებისმიერი სხვა სფერო, რომელიც მოცემული იყო სოციალური, ემოციური, ადაპტურის ქცევები და ასე შემდგომ. რამდენიმე მაგალითი ნიშანსვეტის და თქვენ თვითონ ხედავთ, რამდენად რთულდება საქმე, ანუ იწყება უმარტივესიდან და რამდენად რთულ საკითხებზე გადავდივართ. აქ არის თვეები ჩამოწერილი, ნახეთ, ერთი თვის ბავში კრთება ხმაურზე და ეს არის რადგანაც რა უნდა გაგიკვირდეთ, მისი რეცეფციული მეტყველების ნიშანსვეტი, ანუ მისი აღქმა როგორ არის ხმების. და 36 თვის ასაკში, ანუ უკვე 3 წლის ასაკში, 250 სიტყვა უნდა იცოდეს და 3 სიტყვიანი წინანდებებით უნდა ლაპარაკობდეს. 2 სიტყვიანი წინანდება 2 სიტყვა ლექსიკონში უნდა იყოს 12 წლის ასაკში, ხოლო 2 სიტყვიანი წინანდება უნდა იყოს დაახლოებით 21 თვის ასაკში. აქ არის ორ ნაწილად გაყოფილი მეტყველება, ერთი არის როგორ გამოთქვამს და მეორე აი როგორ ესმის. ანუ მაგალითად, უცებ ბურთზე გეტყვით, რომ არის ბურთი, ეს არის ექსპრესიული მეტყველება და რეცეფციული არის, რა არის ეს რო კითხავ და ისო მეტყვის ეს არის ბურთი. ანუ მას ესმის, ან მომიტანე ბურთი და ადგება და მოგიტას ბურთს. ეს არის რეცეფციული მეტყველება. ორი განსხვავებული ნაწილი არის. თუმცა თქვენ ხედავთ სირთულეს, რასაც ისინი გადიან პირველი თვიდან 36 თვემდე. კიდევ ერთი მაგალითი ნიშანსვეტების, ეს არის სხვადასხვა ჩვევების ჩამოყალიბება და მე ამ შემთხვევაში დავყავი აი უფრო ნიშანსვეტება და ამეთ ნიშანსვეტებად, რომლებიც ჩვევის ჩამოყალიბებას ეხმარებიან. აგერ არის მაგალითად ორი სხვადასხვა ჩვევა, ესე ჩაცმის ჩვევები და ძალიან ხშირად მშობლები ჩივიან, რომ არ იცვამს თვითონ, ვერ იცვამს თვითონ, რაღაცა ეზარება და ნუტრიციული, ანუ კვებითი ჩვევები. ასაკები კლავ და ნახეთ რამდენად რთულდება მის მიერ შესრულებული სამუშაოები ძალიან მოკლე ხანში. ჯერ უჭირავს ბოთლი, ან თუ ზუზუთი კვებაზეა ხელს კიდევ ზუზუს და 48 თვის ასაკში მას უკვე დანის გამოყენებაც კი შეუძლია, რასაკვირველია, ანუ უსაფრთხოება დაცული უნდა იყოს და ამ დანის კარაქის წასმა დაუშვათ პურზე სიტყვაზე. ამ ესეთი უნარით შეიძლება დამოუკიდებლად კვების ნიშანსვეტები იწყება რეალურად მარტივიდან, მაგრამ დანარჩენ ეტაპებს უკვე ძალიან დახმარება ჭირდება განვითარების, ანუ მას ჭირდება სტიმულაცია. ჩაცმის ჩვევებით გეხმარებათ ჩაცმისას 10 თვის ასაკში, მაგრამ 60 თვის ბავშვი იკრავს თასმებს ფეხსაცმელზე. ძალიან საინტერესო ნიშანსვეტია და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ბევრ ბავშვის ნორმალური განვითარების ბავშვებს შორის ის არ აქვს ჩამოყალიბებული. თასმების შეკრა მიიჩნევა ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ნიშანსვეტად გონებრივი განვითარებისთვის. იმიტომ რომ ეს არის ნატიფი მოტორული უნარი, ანუ თუ თითებით ასრულებს რთულ დავალებებს და თასმის შეკრა საკმაოდ რთული დავალება. სავარაუდოდ მისი გონებრივი განვითარება და შემდგომ უკვე ინტელექტუალური კოეფიციენტი IQ რომ ამბობ, არ იქნება დაბალი, იქნება კარგი. ასევე ძალიან საინტერესო კავშირი არის მოტორული სფეროს ნიშანსვეტებსა და გონებრივ განვითარებას შორის. იმიტომ რომ გახსოვთ, გითხარით რომ ძირითადი პრინციპი არის რომ სფეროები კავშირშია ერთმანეთთან. მაგალითად, ბავშვები რომლებიც ხოხავენ. შეიძლება ბავშვმა არ იხოხოს, უბრალოდ იმიტომ რომ თქვენ ამის საშუალება არ მიცეთ. მაგრამ ბავშვები რომლებიც ხოხავენ, მათი აღმოჩნდა რომ მათი ინტელექტუალური კოეფიციენტი გაცილებით მაღალი, ვიდრე ის ბავშვები რომელთაც ამის შესაძლებლობა მიცემული არ ქონდა. იმიტომ რომ ხოხვის პროცესში ხდება ძალიან ბევრი ისინი ახალ გამოცდილებას იძებენ, შეხება, ტაქტილური სტიმულაცია, შეიძლება გემოვნებაც კი რაღაცას პირში იდებენ, რაღაცას უგძალავენ რომ გააკეთო. ან ამ შემთხვევაში მისი გონებრივი განვითარება ხდება გაცილებით უფრო უკეთ, მიჩნეულია ესე. აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისი, თუ როგორ ხდება ნიშანსვეტებს შორის კავშირი. მინდა გითხრათ ერთი პატარა ფაქტის შესახებ, რომლებიც მოვიყვანე აქ თქვენთან. მშობლებს ძალიან ხშირად უჭირთ თავიანთი ბავშვის მეტყველების შეფასება. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, თუ რას ფიქრობენ თქვენი შვილის მეტყველებაზე ადამიანები, რომლებიც მას პირველად ხედავენ. ანუ ესმით თუ არა იმის, რასაც ლაპარაკობს ეს ბავშვი. აღმოჩნდა, რომ თუ ერთი წლისთვის 25% ნაცნობი არის უცხო ადამიანისთვის, უნდა იყოს ნაცნობი უცხო ადამიანი, ანუ არა მშობლისთვის, არამედ სრულიად უცხო ადამიანისთვის, მას უნდა ესმოდეს, რას ამბობს ეს ბავშვი.
ოთხი წლის ეს არის 100%. ოთხი წლის ბავშვი და მეტყოლებდეს ისე, რომ უცხო ადამიანისთვის, სრულიად უცხოსთვის, მისი მეტყოლება იყოს გასაგები. მაგრამ აღმოჩნდა, რომ თუ ნახევარზე მეტი მის მეტყოლებაში გაუგებარია უცხო ადამიანისთვის, არ ამშობლისთვის, ის უკვე შეჩვეულია გარკვეულ აი ამ მეტყოლებით მომენტებს თავის შვილთან, თუ ნახევარზე მეტი არის უცხო, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ კონკრეტულ ბავშვს აქვს პრობლემები მეტყოლების განვითარებასთან მიმართებით. უხეში მოტორიკის ნიშანსვეტები ასევე ძალიან მარტივიდან იწყება და ძალიან რთულდება. სულ აღარ 15 თვეში, ანუ ჯერ ცდილობს რომ აწიოს თავი და 15 თვეზე უკვე თავისუფლად დარბის აბსოლუტურად. შემდგომში იწყება კიდევ უფრო ცული ნიშანსვეტები, კიბეზე ასვლა, ჩამოსვლა, ფეხის მონაცვლეობით, ორჯერ ორივე ფეხის დადგმით ერთ კიბეზე, შემდგომ მონაცვლეობით. ეს ყველაფერი არის ნიშანსვეტი, რომელიც რეალურად აუცილებლად კონკრეტულ ასაკში უნდა იყოს განვითარებული. როგორ შევუწყოთ ჩვენ ხელი იმას, რომ ბავშვები განვითარდნენ კარგად? პირველ რიგში აუცილებელი არის გარკვეული რუტინების ანუ წესების დაწესება იმისთვის, რომ ისინი განვითარდნენ ნორმალურად. მაგალითად, აი უმარტივესი, ჯერ დაბანა, შემდეგ წიგნის წაკითხვა, მერე ძილი. ეს არის გარკვეული რუტინა, რომელიც ყოველდღე უნდა მეორდებოდეს, გარკვეული წესი, რომელიც უნდა იცვებოდეს ყველას მიმართ, მიერ ვინც ამ ბავშვთან მუშაობს. აუცილებელი არის წახალისებისა და დასჯის გარკვეული ადეკვატური სტრატეგიის შემუშავება და ეხლა უბრალოდ დრო არ არის ამის, ეს ცალკე ერთი ლექციის თემა შეიძლება იყოს, როგორ წავახალისოთ ან როგორ დავსაჯოთ ბავშვი. ან საერთოდ რისთვის ვჯით მას, ღირს თუ არა მისი დასჯა და რა ასაკიდან შეიძლება დაიწყოს ბავშვის დასჯა არასწორი ქცევისთვის, რომელ ასაკში რა მეთოდოლოგია შეიძლება მიმართო ამისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა არის, როგორ შეუწყოთ ხელი განვითარებას. ორ წლამდე ამერიკის პედიატრის აკადემია გვეუბნება, რომ საერთოდ ნუ დასვამთ ბავშვებს ტელევიზორებთან. არათუ ტელევიზორებთან, არ დასვათ ისინი კომპიუტერის ეკრანთან, არ მიცეთ სათამაშოდ თქვენი ტელეფონი. ისინი არანაირ ეკრანს ორ წლამდე არ უნდა ეკარებოდნენ. თქვენ გახსოვთ, რომ ეს არის ყველაზე კრიტიკული პერიოდი, აქ ყალიბდება და ვითარდება მეტყველება. ამიტომაც მეტყველება ყალიბდება არა ტელევიზორთან ურთიერთობის და კომპიუტერის ეკრანთან ურთიერთობის შედეგად, არამედ აუცილებლად ცოცხალ ადამიანთან. თუ ეს მიჯაჭვული ადამიანია, კიდევ უკეთესია იმასთან ურთიერთობის შედეგად. ორი წლის მერე თქვენ შეგიძლიათ 20-30 წუთის განმავლობაში დღის მანძილზე ის იჯდეს დაუშვა ტელევიზორთან, ან რაღაცას უყურებდეს, ან რაღაცას ერთობოდეს, მაგრამ ის პრაქტიკა, რასაც ყოველდღიურობაში ჩვენ ხედავთ, როდესაც ორ წლამდე ასაკის ბავშვების კი მთელი დღის განმავლობაში მიტოვებულები არიან ეკრანის წინ, აბსოლუტურად არ უწყობს ხელს მათ განვითარებას. პირიქით, ეს ერთ-ერთი სერიოზული ფსიქოსოციალური რისკია. გახსოვთ, რომ გითხარით 6-7 თუ დაგროვდა 100%-იანი შანსია იმის, რომ განვითარების შეფერხება ჩამოყალიბდეს. აი ეს იქნება ერთ-ერთი რისკი იმისთვის, რომ მისი განვითარება შეფერხდეს. ძალიან მნიშვნელოვანია მათ იგრძნონ, რომ რაღაცაში ხმარებით. ანუ ეს დახმარება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი. მე გითხარით, რომ როგორც წამალი ჭირდება გარკვეულ დაავადებას სამკურნალოდ და ექიმი რო გიწერთ, რომ დღეში სამჯერ მიეცით ამა და ამ დროს ესე და ესე, აი ზუსტად ესე უნდა იყოს სტიმულაცია, თამაში, ურთიერთობა. ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი, ერთ მომენტიანი, დღეს წავიყვანე ბავშვი ბასეინზე, ველაპარაკე. არა, ყოველდღიური, ყოველსაათობრივი ურთიერთობა მასთან და ყოველი აქტივობა, რომელიც დაგეგმილი არის და მიმართული იყოს მისი განვითარებისკენ. ფერადი კუბები, ფერადი სათამაშოები, სულ არის აუცილებელი ეს იყოს რაღაცა ძვირფასი, ან რაღაცა ამრავალფეროვანი. ძალიან მარტივი სათამაშოები არის საკმარისი იმისთვის, რომ ბავშვის განვითარება იყოს ნორმალური. 10 ესეთი რჩევა არის მოწოდებული ძირითადად ყველგან. და თქვენ პირველ სურათს ხედავთ, რომ ეს აბსოლუტურად არანორმალური სიტუაცია, რომ ყველა თავთავის კომპიუტერში იყურება. ეს არის სწორედ ისაც განვითარებას აფერხებს. ეს არის ურთიერთობა, ინტერაქცია, ანუ კონტაქტი ბავშვთან პირდაპირ, მშობლის და არა ტელევიზორის და რაღაცა სხვა საგნის. უმღერეთ ხშირად, ელაპარაკეთ ხშირად, ივარჯიშეთ ასოებზე, ივარჯიშეთ ციფრების ამოცნობაზე. მოусმინეთ მათ კითხვებს აუცილებლად ბოლომდე და არ დატოვოთ უპასუხო. ძალიან სერიოზული რჩევა არ გეგონოთ რომ უმნიშვნელოა, იმიტომ რომ ეს არის პოზიტიური გამოცდილება, რომელსაც ისინი იძენენ. ეს არის მიჯაჭვულობაში ძალიან მნიშვნელოვანი. ის თქვენ გეკითხებათ რაღაცა და თქვენ მუდმივად გეჩქარება და ამ კითხვას არ პასუხობთ. კითხვაზე პასუხი მან უნდა მიიღოს, რაღაც პასუხი მაინც უნდა მიიღოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განვითარებისთვის. თქვენ თვითონ უსვამთ მათ კითხვებს და ის პასუხობთ საპასუხოდ. ანუ ეს არის სტიმულაცია ორი ადამიანის ურთიერთობა ერთმანეთთან და განსაკუთრებით პირველი 6 წლის განმავლობაში. წაუკითხეთ წიგნები. ძალიან ხშირად როცა ველაპარაკებით ხოლმე მშობლებს, რომელთა ბავშვებს აქვთ სხვადასხვა ტიპის შეფერხებები, როცა წიგნებზე ველაპარაკობთ, აღმოჩნდება საკმაოდ გვიან დაუწყეს წიგნებთან ურთიერთობა, მაგრამ არსებობს ეგეთი დებულება, რომელიც ასევე მტკიცებულებით არის გამყარებული, რომ წიგნებისთან ურთიერთობა ადრე არასოდეს არ არის.
თქვენ შეგიძლიათ 6, 5 თვის ბავშვთანაც კი ერთ-ერთად წიგნის მეშვეობით. ასაკვირველი არ იქნება რაღაც რთული წიგნი, ეს არის მარტივი ერთსურათიანი, სქელი მუყაოს ფურცლების კონე წიგნი, ოს ერთი ფერადი ნახატია და თქვენ უბრალოდ მასზე ელაპარაკებით და შემდგომ გადადიხართ მეორზე. ანუ წიგნთან ურთიერთობა ძალიან ადრე უნდა დაიწყოს. ადრე, რამდენად ადრე პასუხი არ არსებობს, როცა შეუძლია ზერის ფიქსაცია წიგნზე და თქვენთან ერთად ურთიერთობა მასთან ერთად. ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი ნორმალური მომენტია და ჯობია რომ 6 თვისთვის, 6 თვემდეც კი ის უკვე დაწყებული იყოს. როდის მიმართოთ ექიმს? ძალიან საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ თავშივე გითხარით, რომ ძალიან იშვიათია დღეს მშობელი, რომელიც მიდის პედიატრთან, იმიტომ რომ მისი შვილი ცუდად ლაპარაკობს, ან იმიტომ რომ მისი შვილი არ იქცევა ისე როგორც იქცევიან სხვები. ეს მომენტი იდება რატომღაც განსაკუთრებით უფრო გვიან და მე თავიდანვე გითხარით რომ დღეს ჩემი თქვენთან საუბრის მიზანი არის არა ის რომ მე გითხრათ რომ იყავით მშვიდად, იმიტომ რომ თუ სიცხე აქვს ეს არის აი ეს ან თუ არის ფებრილური გულყრათ წინა ლექციების, არა, ჩემი მიზანია გითხრათ თუ რამე შეამჩნიეთ გავითარებაში. არ მოგეწონათ ასაკობრივი ნიშანსვეტის შესრულება, ანუ იცით და თქვენ რა დაგირიგდათ იქ ყველგან წერია თითეული ასაკის შესაბამისი ნიშანსვეტი. არასრულებს ამ ნიშანსვეტს, მიდით სასწრაფოდ ექიმთან, ნახეთ რამე პრობლემა ხომ არ არის. მან უნდა აღმოაჩინოს ეს პრობლემა. ეს შეიძლება იყოს ძალიან მრავალფეროვანი რა. ადარებ სხვა ბავშვს, იგივე ასაკის, თქვენ მეზობელს, ან თქვენ წინაშვილს და ხედავთ რომ ეს უფრო ნელა ვითარდება. მიდით სასწრაფოდ ექიმთან, არ დატოვოთ, არ გამოტოვოთ დრო და არ შეფეხდეთ. არ მოგწონთ როგორ იქცევა. მიდით სასწრაფოდ ექიმთან, თუ ეს ქცევა შეიძლება იყოს მიმანიშნებელი ან არაფრის, ეს იყოს ჩვეულებრივი ასაკისთვის დამახასიათებელი სიბრაზის შეტევები, რომელიც შეიძლება ბავშვებს ჰქონდეს და ეს ექიმმა უნდა გითხრათ თქვენ, ან შეიძლება იყოს რაღაცა სერიოზული ქცევითი პრობლემის პირველი ნიშანი, რომელიც უნდა ამოვიცნოთ სასწრაფოდ. და რატომ ეს ყველაფერი სასწრაფოდ, ამასაც ახლა გეტყვით. ნაკლებად თამაშობთ ანატოლებთან, ანუ არ უყვართ მასთან თამაში და ყველაზე ცუდი რაც არის, ქონდა რაღაცა გარკვეული უნარი, მაგათ დაალაპარაკდა ერთი წლის ასაკში. მე უცებ გაჩერდა, აღალაპარაკობს და იმ სიტყვებს, რაც აითვისა აღარ ამბობს. ამ შემთხვევაში ასაკულია სასწრაფოდ უნდა მიხვიდეთ ექიმთან. რამდენიმე სტატისტიკური მონაცემი მოგიყვანეთ იმისთვის, რომ მიხვდეთ რამდენად სერიოზულ პრობლემის წინაშე დგას დღეს ყველა აბსოლუტურად ზოგადად პოპულაცია. ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი, მაგრამ სამწუხაროდ საუკეთესო სტატისტიკა თუ საბედნიეროდ საუკეთესო სტატისტიკა ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს. როგორ ვითარ რამდენი არის სიხშირე პრობლემის. სტატისტიკური მონაცემები სხვაგან ძალიან წინააღმდეგობრივია. მათი სტატისტიკის მიხედვით, რომლებიც გამოქვეყნდა ეხლა ხანს, ყოველ მეექვსე ბავშვს, აქვს ესა თუ ის განვითარების პრობლემა. ანუ სადღაც 15% ბავშვთა პოპულაციის 3-დან 17 წლის ასაკამდე აქვს განვითარების რაღაც პრობლემა. ნამდვილად არ არის ცოტა. პლუს აღმოჩნდა, რომ თუ ეს არის დაახლოებით 15-17% ამერიკის შეერთებული შტატების ნარი ქვეყნისთვის, იმ ქვეყნებისთვის, რაც არის სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, რაც არის სხვა ბევრი გარეშე ნეგატიური ზემოქმედი ფაქტორები და გაიხსენეთ ბრონფებრენერის თეორია, აი რაღაცა წრეების ზემოქმედება, აი წრეები თუ ცუდად ზემოქმედებს, მაშინ ეს პროცენტი 25-მდე ადის და გამდის, რომ ყოველ მეოთხე ბავშვს შეიძლება ჰქონდეს განვითარების ესა თუ ის, შეიძლება ძალიან მსუბუქი პრობლემა. აი ხედავთ აქ აუტისტური სპექტრის დარღვევები. 2013 წლის მონაცემები და 2014 წლის მონაცემები. ეს მონაცემები გამოქვეყნდა რამდენიმე თვის წინ, საბოლოო სტატისტიკა აი ამ ორი წლის შედარებით. აღმოჩნდა, რომ ორჯერ არის გაზრდილი აუტისტური სპექტრის დარღვევების რაოდენობა. ეს გაზრდილი არის დაუშვათ იმ ქვეყანაში, სადაც ეს ყველაფერი დაანგარიშებული და კონტროლირებადია. ჩვენ ჩვენთან სამწუხაროდ მონაცემები არ ვიცით. ამიტომაც გითხარით, რომ რაც უფრო სწრაფად მოახდენთ იდენტიფიცირებას თქვენი შვილის განვითარების პრობლემის, რაც უფრო ნაკლებად მიენდობით იმას, რომ აი კი არის 2 წლის და არ ამბობს ამ 2 სიტყვიან წინადადებას, კი არის 3 წლის, მაგრამ არ ამბობს ამ 3, მე რა მოხდა? 2 სიტყვას ხო ამბობს, 5 სიტყვას ხო ამბობს? ეს არის განვითარება. მე რა მოხდა, რომ არ თამაშობს ისე აქტიურად? მე ათამაშდება. რეალურად ეს არის პრობლემა, რომელიც დროულად უნდა იქნას აღმოჩენილი. იმიტომ რომ არა მხოლოდ ჯანმრთელობა მნიშვნელოვანი ბავშვთან და ამას გვეუბნება მსოფლიო ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაცია. ჯანმრთელობა იზოლირებულად არ არსებობს, ფიზიკური ჯანმრთელობა. ეს არის ყველაფერი დანარჩენი, რაც ეკხება ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობას და ჩვენ გონებრივ განვითარებას. უნდა იყოს აუცილებლად. რეგულარულად შეაფასეთ თქვენი ბავშვი პედიატრთან ერთად, ანუ რეგულარულად მოითხოვეთ განვითარების შეფასება. მაღალი რისკის ბავშვებს სხვანაირი მეთვალყურეობა ჭირდებათ. მაღალი რისკი არის დღენაკლულები. მაღალი რისკი არის ბავშვები, რომელსაც პერინატალური პერიოდის, ანუ
დაბადების შემდგომ ძალიან მალე ჰქონდათ რაიმე პრობლემები და მოხდნენ სხვადასხვა კრიტიკული დახმარების ან ინტენსიური დახმარების დეპარტ. მათ შეიძლება ჰქონდათ განვითარების უფრო მეტი და უფრო სერიოზული პრობლემები ვიდრე სხვებს. მათ უფრო დეტალური მეთვალყურეობა სჭირდებათ. დაუკვირდით თქვენ თვითონ განვითარების ნიშანს ვეტებს და თქვენ თვითონვე ეცადეთ დროულად ამოიცნოთ განვითარების შეფერხება. რატომ თქვენ თვითონ? იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი პედიატრი, რომელსაც თქვენ მიხვალთ, ჩივილით, რომ ჩემი ბავშვი არ ლაპარაკობს ან მე არ მომწონს როგორ ლაპარაკობს, ის მიმართავს გარკვეულ კვლევით ინსტრუქტორებით მეთოდოლოგიას, რომელშიც თქვენი ჩივილის გამოვლენა არის უმნიშვნელოვანი, თქვენგან ინფორმაციის მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და არ დაგავიზნეთ, რომ ტვინს ჭირდება საკვები. ეს საკვები არ არის დაუშვათ რაღაც წამალი. ეს საკვები არის მხოლოდ და მხოლოდ ურთიერთობა, მეტი არაფერი, რეგულარული, ხშირი, მიმართული კონკრეტულად განვითარებისკენ. აბსოლუტურად ადრესირებული, ანუ გარკვეული მნიშვნელობის მქონე. მეტყველება, თამაში, ფერები, ურთიერთობა, ყველაფერი ეს არის ტვინის საკვები. მხოლოდ ამითი ხდება სინაფსების ჩამოყალიბება, მხოლოდ ეს ამითარებს გონებას. მხოლოდ ეს ქმნის იმ ბადეებს ბავშვის ტვინში, იმ ბადეს, რომელიც არის რეალურად მაჩვენებელი იმის, რომ იგი ვითარდება კარგად. რა უნდა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ეს განვითარების პრობლემა შევამჩნიეთ? და უნდა სასწრაფოდ სადღაც წავიდეთ. პირველი არის ასაკურველია პირველადი ჯანდაცვა, სადაც თქვენ მიდიხართ თქვენი ჩივილით. რეალურად იქ თქვენზე უნდა განხორციელდეს, როგორც წესი უნდა ხორციელდეს ეგრეთ წოდებული ზედამხედველობა ბავშვის ჯანმრთელობაზე და აუცილებლად თუ თქვენ გაქვთ რაიმე ჩივილი, ან თუ არც გაქვთ ჩივილი, მაგრამ გარკვეულ ასაკებში და მაგალითად ეგეთი რეკომენდაციაა და იგივე არის საქართველოში 9 თვის 12 თვის, 18 თვის, 24 თვის, 30 თვის, ხო ხედავთ რა ინტენსიური არის პირველი 3 წელს განმავლობაში. თქვენ უნდა ჩაგიტარდეთ სკრინინგი, ანუ განვითარების შეფასება სპეციალური კითხვარების მიხედვით, რომელიც თქვენგან და თქვენი შვილისგან მიიღებს ინფორმაციას, ხომ არ არის რაღაც ისეთი, რასაც განვითარება შეაფერხა. თუ თქვენ რაიმე პრობლემა აღმოგიჩნდებათ, ან თუ ბავშვს რაიმე პრობლემა აღმოჩნდება, აქ უკვე აუცილებელია ვიფიქროთ იმაზე, რა ტიპის შეფერხებაა ეს. გავაგრძელოთ თუ არა მისი შეფასება უფრო ღრმად, გავიგოთ თუ არა უფრო ღრმად რომელ სფეროში არის პრობლემა, თუ მოვიცადოთ ფსიქოსოციალური რისკები, ანუ გითხარით 6-7 რო არის და ძალიან ცუდი შეიძლება იყოს, იმ რისკების ელიმინაციაზე, ანუ შემცირებაზე ვიფიქროთ, აღმოფხვრათ რაღაც დამაზიანებელი ზემოქმედებები, ჩავთოთ გარკვეული ინტერვენციული სერვისები, იმიტომ რომ არანაირი წამალი ამას არ გააკეთებს. თქვენ თუ ხვდებით, რომ მედიკამენტები ამას ვერ აკეთებენ. სინაფს აყალიბებს ურთიერთობა, თამაში, ინტერაქცია. ამიტომაც დროულად მისვლა პედიატრთან, დროულად თქვენს მიერ გამოვლენა ჩივილის, დროულად ჩატარება სკრინინგის და შეფასების, დროულად ღონისძიებების დაგეგმვა ინტერვენციული სერვისებისთვის არის აბსოლუტურად გადამწყვეტი აუცილებლობის მქონე ადრეულ ასაკში. პირველი 6 წლის მანძილზე, სანამ ბავშვი მივა სკოლაში. შემდგომ თქვენც ნახეთ, რომ ქსელი ღარიბდება, უნარები მცირდება და პრობლემის გამოსწორების ალბათობა არის ძალიან ნაკლები. ბოლოს რაც მინდა გითხრათ, არის ის, რომ ამ საკითხებზე მუშაობ დღეს მთელი მსოფლიოში. ძალიან საინტერესო საკითხებია პედიატრებისთვის. და ამერიკის პედიატრის აკადემიამ გარკვეული ესეთი შემაჯამებელი ეტაპური გარკვეული გადახედვა რომ მოახდინა პრობლემების, რომლებიც მომავალში ემუქრებათ ბავშვებს, ან შეიძლება გამოვლინდეს, თქვა რომ 2020 ან 30 წლისთვის სავარაუდოდ პედიატრთა ვიზიტის უმეტესობა განპირობებული იქნება არა იმდენად ჯანმრთელობის პრობლემებით, არამედ უპირატესად განვითარების პრობლემებით. აი ამდენად მნიშვნელოვანი არის ეს საკითხები. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რამე კითხვები გაქვთ, სიამოვნებით ვუპასუხებ. ანუ მაღალი რისკის ბავშვები წარმოადგენენ განსაკუთრებულ ჯგუფს მეთვალყურეობისთვის. რეალურად შანსი იმისი, რომ მათ ჰქონდეთ პრობლემა, არის ძალიან მაღალი. რასაკვირველია, ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რომელი პერინატალური რისკები ზემოქმედებდა მასზე და რა ზემოქმედებდა. დღენაკულ ბავშვთა მიმართებაში აუცილებელი არის გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ პედიატრები მათ არ ვაფასებთ როგორც ჩვეულებრივ ბავშვებს. ჩვენ ვაკეთებთ ასაკის კორეგირებას, ანუ ჩვენ ვაკლებთ იმ კვირებს, რაც მათ აკლიათ თავის ნამდვილადამდე და ჩვენ მათ ვაფასებთ კორეგირებული ასაკის მიხედვით. და მიჩნეულია, რომ 2 წლისთვის სასურველია ისინი დაეწიონ განვითარებით თავიანთ ანატოლებს. და აი ამ დეტალური მეთვალყურეობის მიზანი სწორედ ისაა, რომ ჩვენ ძალიან დროზე აღმოვაჩინოთ პრობლემა. მაგალითად, ჩვენ აღმოვაჩინეთ პრობლემა მოტორულ სფეროში და მიხვდით ალბათ მოტორული სფერო რა არის, მოძრაობები. აქ არის ლაპარაკი გარკვეულ მედიკამენტებზე, სასწრაფო ინტერვენციული ჩარევა.
აღმოვაჩინეთ პრობლემა მეტყველებასთან დაკავშირებით. კორეგირებული ასაკი წლის და რაღაცა თვეების არის ბავშვი და არ არის მიმართული მეტყველება. სასწრაფოდ ჩავრთეთ მეტყველების სპეციალისტს. ანუ ჩვენ ყველა ეტაპზე, ყველა გამოვლენილ დღენაკთან პრობლემას, მაგრამ არა რეალური ქრონოლოგიური ასაკით, არამედ კორეგირებული ასაკით. ჩვენ ამათ ვავლენთ ადრე, ჩვენი ამოცანა არის ეს და სასწრაფოდ ვახდენთ ინტერვენციას. ეს ინტერვენციები როგორც წესი არ არის მედიკამენტები. ეს არის ფიზიკური თერაპია, მეტყველების თერაპია, ქცევითი თერაპია. რეალურად შანსი იმისი, რომ დღენაკლ ბავშვს კონდეს უფრო მეტი განვითარების პრობლემა, კარგად დაგეგმილი ინტერვენციული სერვისების პირობებში კი არის გაცილებით უფრო მეტი. ეს არის სწორედ დღენაკლულების და მაღალი რისკის ბავშვების პრობლემა. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რაც უფრო ადრე მოხდება თითეული პრობლემის იდენტიფიცირება, მით უფრო მეტია შანსი იმისი, რომ განვითარების შეფერხება არ ჩამოყალიბდება. და დაეწევით ასაკს, კი ბატონო. ანუ ეს მუდმივი შეფასება და ინტერვენციული პროგრამების მუდმივი გამოყენება მანამ სანამ ჩვენ არ მივახ ამას ქვია დაწევა, ანუ ახტომა გარკვეულ ქეჩაპს ეძახიან, ანუ ახტა მიე დაეწია ნორმალურ ასაკს. ეს არის მთავარი ფუნქცია. თუ იქ არ არის ხელის შემშლელი სხვა გარემოებები, რასაკვირველია, რომელიც დაკავშირებულია თვითონ დღენაკლულობასთან და პრობლემებთან, რომელიც ამ ბავშვებს აქვთ. სხვა შემთხვევაში მეთვალყურეობა და ადრეული გამოვლენა ძალიან დიდ შანსს იძლევა იმისი, რომ ეს ბავშვები განვითარდნენ ისევე, როგორც მათი თანატოლები, რომლებიც დღენაკლულები არ ყოფილან. ოღონდ რასაკვირველია შეფასება, აი თქვენ თუ თქვენი ბავშვი თუ არის დღენაკლი თქვენთვის და დაბადებიდან ის გახდა 5 თვის, ჩვენთვის შეფასებისას ის არ არის 5 თვის ბავშვი. ჩვენ მას ვაკლებთ იმდენ კვირას, რამდენი კვირაც მას დააკლდა, რომ ყოფილიყო დროული და იმის მიხედვით ვაკეთებთ მათში, ანუ ნიშანს ვეტებთ ჩვენ ვაფასებთ. ანუ არა დაბადებიდან 5 თვეზე, არამედ დაბადებიდან იმდენზე, რამდენიც გამოვაკლდა მის დღენა მის დრო კორეგი ქრონოლოგიურ ასაკს კორეგირების ხალხს. თქვენ თუ გეჩვენებათ, რომ თქვენი ბავშვი ამ წუთში იმას, რაც მას ფურცელში არ წერია, არ ასრულებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის არამას არ ასრულებს. ჩვენ მას შევასწორებთ, ანუ ამ ასაკს გადავაკეთებთ, ასე ვთქვათ, და შევაფასებთ გადაკეთებული კორეგირებული ასაკის მიხედვით, ნახავთ, არის თუ არა რეალურად შეფერხება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, არის თუ არა ეს მიმართული მეტყველება. ანუ შეიძლება მაგ ასაკში ის ძახს უძახდეს სულ სხვა სიტყვას, ნუ არ ვიცი რას. ნუ აუას უძახიან ხოლმე, ხო? მაგრამ ხო მარტო ძახს უძახის ამას. ეს არის მისთვის ძაღლის აღნიშნული სიტყვა. რეალურად შეფასების პროცესში, როცა ჩვენ გავყვებით აი ამ ეტაპები, როიყო სკრინინგი და შეფასებითი ინსტრუმენტები, იქ გამოჩნდება მეტყველება ორი ნაწილისგან შედგება. ექსპრესიული მეტყველება გამოხატო და რეცეფციული, როგორ აღიქვამს. ამ შემთხვევაში გამოჩნდება ხომ არ არის ჩამორჩენა. თქვენ რასაც ამბობთ, მე არ მგონია, რომ ეს იყოს ჩამორჩენა, იმიტომ რომ მაგ ასაკში უცხოებისთვის გაუგებარი შეიძლება იყოს მისი მეტყველება, მაგრამ თუ ის ამბობს რამდენიმე საგნის სიტყვას მიმართულად, დასახელებად მიმართულად, თუნდაც თავისებურად, მაგრამ კონკრეტულად იმ საგანს ქვია მარტო ეს სიტყვა, აი მაგ მცირე ასაკისთვის ეს შესაძლებელია, მაგრამ ისევ და ისევ, იმიტომ რომ განვითარება არ არის მარტო ერთი სფერო ამოგლეჯილად მეტყველება და არის პლუს კიდე კოგნიტური, პლუს სხვა სფეროები კიდე, სოციალური, ემოციური, აი ამ უნარის, რომელიც თქვენ გეჩვენებათ, რომ პრობლემურია, შეფასებით სხვა სფეროებთან მიმართებაში შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ერთი მთლიანი სურათი, ხომ არ არის განვითარების პრობლემა. თუმცა თქვენაც ახლა მე მკითხეთ, მე არ მგონია რამე პრობლემა იყოს, იგი მეტყველებს მიმართული მეტყველებით, რაღაც გარკვეულ საგნებს აქვს თავის საგანს, სახელს, უბრალოდ სხვისთვის ის გაუგებარი არის და აი ამ ასაკში სწორედაც, რომ სულ რაღაც 25% შეიძლება იყოს გასაგები უცხო ადამიანისთვის მისი მეტყველებიდან, მაგრამ თქვენ მისი უნდა გესმოდეთ, ანუ თქვენ უნდა იცოდეთ, რას უძახის ის თითოეულ საგანს ან თითოეულ სიტყვას, თითოეულ საგანგაშო ასაკი არის ნებისმიერი ასაკი, როცა არ სრულდება ნიშანსვეტი. ანუ როცა ნიშანსვეტი არ შესრულდა, ეს უკვე თქვენთვის მშობლისთვის უნდა იყოს საგანგაშო. რამდენად ამას ჩვენ შეფასებისას აღვიქვამთ საგანგაშოს, ჩვენ ამას შევაჯერებთ რისკ ფაქტორებთან, გარეგან რისკ ფაქტორებთან. ნახავთ სხვა შინა, იმიტომ რომ განვითარება ხო არ არის მარტო გარეგანი ფაქტორები. ეს არის შინაგანი ფაქტორები, ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობა, გენეტიკა და ასე. ანუ როცა შე ყველაფერ ამას დაალაგებ, როგორც გარკვეულ ესეთ სხვადასხვა ნაწილებისგან შემდგარ ესეთ puzzles, ასე ვთქვათ, იქ თქვენი რისკები, იქ კონკრეტული მონაცემები, შინაგანი ფაქტორები, ნახავ რეალურად გაქვთ თუ არა შეფერხება. ნიშანსვეტი როცა არ სრულდება რეალურად, ეს უნდა იყოს მშობლისთვის გარკვეული ექიმთან მიმართვის საფუძველი. არ ლაპარაკობს ორ სიტყვიან წინადადებას, არ ლაპარაკობს სამ სიტყვიან წინადადებას, წირი მარაგია, გაუგებარია მისი მეტყველება, საგნების დასახელება არ იცის. ეს ყველაფერი შესაძლებელია იყოს დაკავშირებული. ძალიან საინტერესო არის თვითონ ეგ ასაკი მეტყველების ერთი ტიპის განვითარების, არის ეგეთი ტელეგრაფულ მეტყველებას უწოდებენ. იცით რა არის? მაგალითად, დევს თქვენი ტელეფონი.
ესე თქვენი ტელეფონი, მხოლოდ თქვენი ტელეფონი. Და ამ ტელეფონთან მიდის და ამბობს დედა. ანუ ტელეფონს კი არ ამბობს, ანუ საგანსა და ადამიანს შორის კავშირს ხედავს. ეს ხდება ხოლმე ძალიან ისეთ ასაკში, აი, ერთი წლისთვის დაახლოებით პლუს მინუს გარკვეული ერთი თვე შესაძლებელი, ანუ საგანს საგნის ახალს კი არ უწოდებს, ანუ იმ ადამიანის საგანს ახალს უწოდებს, ვისიც არის ეს საგანი. ძალიან საინტერესო ეტაპია, ესეც კი ნორმალურ განვითარების ეტაპად ითვლება მაგ ეტაპისთვის. შემდგომში უკვე საფეხურები მან უნდა გაიაროს, მან უნდა გაზარდოს თავისი მეტყველების გარკვეული აი ეს პოტენციალი 250 სიტყვამზე ან დაავიდეს რაღაც 3 წლის ასაკში და 5 წლის ასაკში გიგანტური რაგი არის, მრავალი ათასი სიტყვა არის უკვე მის ლექსიკონში. ამიტომ თითეული ამ საფეხურის არ გავლა მშობლისთვის უნდა იყოს შეშფოთების საგანი. რამდენად ის გახდება ექიმისთვის შეშფოთების საგანი, ეს დამყარებულია უკვე იმაზე, როგორ შეისწავლის გარშემო არსებულ რისკებს, კონკრეტული ბავშვი ჯანმრთელობის მდგომარეობას, კვებასაც კი. ანუ ყველაფერი ერთად ხდება ამის შეფასება. ფიზიკური და ცალ-ცალკე ვერცეც სფეროს ვერ გამოგლიჯავ. ანუ მარტო მეტყველებას ვერ აღიქვა. შენ უნდა ნახო, როგორი არის სხვა სფეროების განვითარება. როგორ არის ფიზიკური განვითარება, მოტორული განვითარება, სოციალური, ემოციური, კოგნიტური, როგორ აისახეს ყველაფერი ადაპტურ უნარებზე და მერე ჩამოიყალიბო ერთიანი მთლიანი სურათი. და ამისთვის შენ გჭირდება გაიარო გარკვეული ეტაპები, მშობელთან ერთად მისი გამოკითხვა, შენი დაკვირვება, შესაძლებელია რაღაც გარკვეული კვლევითი ინსტრუმენტის გამოყენება, ანუ მე ინსტრუმენტში გულისხმობ არა რაღაცა ეხოსკოპიას მაგალითად არა. მე გულისხმობ გარკვეულ შეფასებით ინსტრუმენტებს ბავშვის განვითარების, რომელიც უშუალოდ დაკვირვებაზე არის დაფუძნებული და შეუძლია უფრო დეტალურად შეაფასოს კონკრეტულ სფეროში განვითარების პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.